Როგორც ხედავთ, საქართველოს სანქციების ერთგულია უკრაინაში კი კონტრაბანდა ევროკავშირის წევრი ქვეყნის გავლით გადის. ევროკავშირის მიერ დაწესებული საერთაშორისო სანქციების პარალელურად უკრაინაში ლატვიიდან აკრძალული რუსული ნავთობი შედის. ინფორმაციას თავად ლატვიური მედია ავრცელებს, თუმცა კონტრაბანდული ტვირთის გადაზიდვაზე საერთაშორისო საზოგადოება რატომღაც თვალს ხუჭავს. ექსპერტების შეფასებით საქმე ურმაგ სტანდარტებთან გვაქვს. ლევან ფოჩხოვას რეპორტაჟი. Კადრებს, რომელსაც ახლა თვალსადევნებთ, ლატვიის ტელეკომპანია TV3 ავრცელებს. Მედია ამტკიცებს, რომ ლატვიის გავლით უკრაინაში რუსული ნავთობი შედის. ამის მტკიცებულებად ურთავენ კადრებს, სადაც მართლა ჩანს ბენზინმზიდები. Ამ ყველაფერში უცნაური არც არაფერი იქნებოდა, რომ არა ერთი გარემოება. Რუსულ ნავთობს საერთაშორისო სანქციები შეეხო და მისი შეტანა ევროკავშირის ქვეყნებში იკრძალება. რუსული საწვავის შემოტანა ჩვენს ქვეყანაში აკრძალული, არსებობს ხელისუფლების შესაბამისი განკარგულება. Ჩვენ 2022 წელს მთლიანად მოგვიწია საწვავის ბაზრის გადაწყობა. ომის პირველ თვეებში მთლიანად შეწყდა ჩვენთან ნავთობის რუსეთიდან, ბელარუსიდან მიწოდება. დაიბლოკა საზღვაო გზა, დაიბომბა ნავთობგადამამუშავებელი ქარხნები და 30-მდე ნავთობბაზა. TV3 არ არის ერთადერთი წყარო, რომელიც ამ ფაქტით დაინტერესდა. ლატვიური მედია შემთხვევების შესახებ აქტიურად წერს და მეტი სიცხადისთვის საკითხს უფრო აკონკრეტებს. ნავთობი, რომელმაც ლატვიის გავლით უკრაინაში შეაღწია, სანქტ-პეტერბურგის პორტიდან გავიდა. ასეთი კი სულ 3 დატვირთული ტანკერი იყო, რომელიც რიგის პორტს მიადგა. საერთო ჯამში 100 მილიონი ევროს ღირებულების საწვავით. Მართალია, უკრაინაში რუსული საწვავის შეტანა წელიწადზე მეტია აკრძალულია, მაგრამ ქართველი ექსპერტები მიიჩნევენ, რომ ეს არც პირველი და დიდი ალბათობით არც ბოლო შემთხვევა იქნება. უკრაინა ახლა საკუთარი რეზერვების შესავსებად იაფ და უმოკლეს გზებს ეძებს. კანონის დარღვევას კი, როგორც ექსპერტები ამბობენ, ომი ვერ გაამართლებს. Ევროპული ქვეყნებიც, ვინც დააწესეს სანქციები, ისინიც ხშირ შემთხვევაში არიან შემჩნეულები სანქციებისგან გვერდის ავლაში. Მე ვფიქრობ, ეს არის ფარისეულობის კლასიკური ნიმუში, როდესაც ერთი ხელით თავად არღვევ სანქციებს და თავად ცდილობ გვერდის ავლას, ხოლო მეორე ხელით ამუნათებს სხვა ქვეყნებს, რომ დაუშვათ სანქციებს არ უერთდები, ან ან დაუშვათ უსაფუძვლო ბრალდებებს ისვრი და იზახი, რომ დაუშვათ სანქციებისგან გვერდის ავლის მექანიზმად გამოიყენება სხვადასხვა ქვეყანა. Ვფიქრობ, ეს ფარისეულობა არის. Უკრაინას არ შეუწყვიტა რუსული ბუნებრივი აირის ტრანზიტი ევროპის მიმართულებით. Ტერიტორია გამოიყენება იმისათვის, რომ რუსეთმა მიიღოს შესაბამისი ფინანსური რესურსები ევროპიდან და ეს მოახმაროს მერე უკრაინაში ომს. გაყალბებული საბუთებით სანქცია დადებული ტვირთის დინამიკაზე ევროპა თვალს ხუჭავს. ნამირა ანსალუქაძის განცხადებით, ეს მაშინ ხდება, როცა ევროპა თავადაც ვერ ამბობს სრულად უარს რუსულ ენერგომატარებლებზე. მაშინ, როცა საერთაშორისო თანამეგობრობა სანქცირებული ტვირთის გაკონტროლებაშია ჩართული, რეალობა სხვა რამეზე მეტყველებს. ამიტომ ექსპერტები ფიქრობენ, რომ ეს სხვა არაფერია თუ არა ორმაგი სტანდარტი. აქ ჩვენთან ეძებენ შავხრელებს, იღებენ რუსულ ნავთობს, ძირითადად რუსული ნავთობია და სადმე შუა, ასე ვთქვათ, მარშრუტზე ხდება რუსულ ნავთობში სხვა ქვეყნების წარმომავლობის ნავთობის შერევა. აქ რუსეთის მორალი ცალკე თემაა, რომ როგორ შეიძლება ქვეყანასთან ომში ხარ და უხეშად რო ვთქვათ, ესე ტანკებისთვის თავად დაწვდი საწვავს. Სანამ კრემლი ომის ფონზე ენერგორესურსებს მთავარ პოლიტიკურია რაღად იყენებს, ევროპა ალტერნატიულ წყაროებს ეძებს. ვიდრე რუსული გაზი და ნავთობი მთლიანად ჩანაცვლდება, მანამდე რუსეთის ეკონომიკა ენერგორესურსებიდან მოგების მნიშვნელოვან კრიზისს განიცდის. საბიუჯეტო შემოსავლები 76%-ითაა შემცირებული.